არასამთავრობო ორგანიზაცია სტუდენტური გაერთიანების ინიციატივით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 12 საჯარო სკოლას წიგნები გადაეცათ. Შეხვედრა ოზურგეთის საჯარო სკოლების 12 დირექტორთან მუნიციპალიტეტის საკრებულოში შედგა. Არასამთავრობო ორგანიზაციამ სტუდენტური გაერთიანება თავისი პროექტის განხორციელება ოზურგეთიდან დაიწყო. Სკოლებს დაახლოებით 80-80 წიგნი გადაეცათ. Როგორც ორგანიზაციის წარმომადგენლებმა გვითხრეს, მათი პროექტის მთავარი მიზანი სოფლებში წიგნის პოპულარიზაციაა. Scholis isedat mtsiri bibliotekisatvis metat saintereso literaturis miitsodeba tundats mtsire raodnobis iqos magram akhali literaturis miitsodeba es aris sashuri sakmets da zalyan saketi ketilshobiluri misia imistvis rom akhalgazdoba daubrnot tsigns da vainteresso tsigni da saintereso tsigni zalyan dabuldoneze var tsignerebis tvalsazrisit da es aris ubralot tsignis popularizatsia chven chagok soflebshi tsignebi khalks guinda gavagonot tu ra roli akisre katsobriobashi tsigni და აქედან გამომდინარე ჩვენ თვლით და სტატისტიკიდან გამომდინარე რომ ჩვენ უბრალოდ ამიჩევდით წიგნის პოპულარიზაციის ამაღლებას.